Ucraina meure trei Europarlamente este rezoluția sunt suave de a critica pentru săhelii suplebo gunchi. Cartul iotne biste armovat genle bican martaven rom. Documentii sau baria sitzruie sa da si galbeze ase vechia dar ismiti teba damne shavetan parolopase. Sore da kedan gaundinare martul partia elisrom rezoluția srogurt absurdul document eurosapcio de eurocomisiarț am gerat gaiziarebe. Șefa sebebs natie songulașuili gagoțnobs parlamentitan. Naționalul მოძრაობა და უკრაინის ალკეული მაღალჩინოსნები საქართველოს ხელისუფლებას ემუქრებიან, ამბობენ რომ მიღებული რეზოლუცია არის ბოლო შანსი და დავით არახამია და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები მსგავსი გზავნილებით საუბრობენ, ამბობენ რომ თუ ხელისუფლება რეზოლუციას არ შეასრულებს, ეს ნიშნავს იმას, რომ თითქოს საქართველოს ხელისუფლება ემსახურება რუსეთის ინტერესებს. Რაც შეეხება ოპოზიციის სხვა წარმომადგენლებს, ერთი ნაწილი ხელისუფლებას აკრიტიკებს, თუმცა ამავე დროს რეზოლუცია Am și am de Google mi-am martat, adică nu suplă bate dat suise Europul să se martos. Tu să cartolul gădat cu etrom. Să bolot dat ges ruse disgzas, dar aghiaros Europul își se martos gădat cu etleba. Este cu etleba strunim tkițe boleba imisa. Rom să cartolul scheli suplăba pro rusuli cursi aircia, tachteba ruse dis colonia. Vime domne promesar mochteba. Da es mi martva da echmareba Michael Saakashvili sam curnalut gaim gzavros, dar da gavdes politici trogort stres cediloben am. Speculirebas. Arame du bralot dar ce soțhali. Ce îndrăs credat საქართველოს ციხეში ყოფილი პრეზიდენტის მკვლელობის მცდელობას. Ეს არის გაფრთხილება, ბოლო გაფრთხილება საქართველოს ხელისუფლებას, რომ გონს მოეგონდა ჩვენს მომავალი, ჩვენი მომავალი არ ჩააბარონ რუსეთს. Ეს არის კაფიურ ზამნილი, რა უნდა გაკეთდეს 12 პუნქტიანი შეთანხმების ფარგლებში, რა უნდა გაკეთდეს საქართველოს მართებაში. ივანიშვილის სანქცირება არის შედეგი იმქმედებისა, რასაც ქართული ოცნება ჩადის. თურქი არ დადგება ის შედეგი, რაც ქართულ ხალხს არჩეულია და ჩაწერილია კონსტიტუციაში. მივიღოთ იმ შედეგებს, რომელსაც ჰქვია სანქცირება ბატონ ივანიშვილის. ევროპარლამენტის ეს გადაწყვეტილება არის კარგი ღონიერი სილა და ალიყური ქართული ოცნებისთვის, აბსოლუტურად დამსახურებული. Თუმცა პირადად მე იმ ევროპარლამენტის რეზოლუციაში არის საკითხები, რომელსაც არ ვითანხმები არავითარ შემთხვევაში. Პირველი მაგალითად ის, რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის ვენდეტა სააკაშვილის წინააღმდეგ. Სრა რეალობას თუ შევხედავთ, ძალით არავის არ ჩამოუყარია სააკაშვილი. Თვითონ ამბობს, რომ ჩამომიტყუეს უშიშროებამ რუსეთის, უშიშროებამ უკრაინისა. Სრა ძალით არავის არ შემოუყარია, მან დაუშვა ღრმა პოლიტიკური შეცდომა. Da, am წუთებში მედიასთან კომენტარს აკეთებს პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი ყობახიძის განცხადებით ევროპარლამენტის მიღებულ რეზოლუციას ფასი არ აქვს და ასევე ყობახიძე ამბობს რომ ხელისუფლება იმოქმედებს საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე. Გარდა ამისა საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ამბობენ რომ ევროპარლამენტის რეზოლუცია არის დაუსაბუთებელი, ასევე არის ფაქტობრივი შეცდომები და ამბობენ რომ ამ რეზოლუციით ევროპარლამენტის იმიჯი დაზიანდა. Ასევე სვამენ კითხვას თუ ვინ იღებს პასუხისმგებლობას რომელი ევროპარლამენტარი მიხეილ სააკაშვილის სიმულაციაზე. Შეფასებები გაკეთდა ხალხის ძალაშიც, ისინი ამბობენ რომ ევროპარლამენტმა შეურაცხყოფა მიაყენა ქართულ ხალხს. Გამომდინარე იქიდან რომ აბსურდულია თავის შინაარსით რეზოლუციის შესაბამის ჩანაწერი, მას ჩვენთვის არ აქვს არავითარი ფასი, აქვს აბსოლუტურად ნულოვანი ფასი და რაც უფრო მეტი დრო გადის, მით უფრო აბსურდული ხდება, კიდევ უფრო მეტად აბსურდულია ეს რეზოლუციები. Მაგ საუბარია მაგალითად იმაზე, რომ სააკაშვილი ციხეში ყოფილა დღეს თურმე ბიძინა ივანიშვილის რაღაცა შურისძიების გამო. Მე ხვეწებოდა ხა სააკაშვილს საქართველოში ჩამოსვლას, როგორც თვითონ ამბობს და იგეგმა ეს ყველაფერი ვიღაცის აგენტების მიერ. Ну, აბსურდული როცა არის რეზოლუცია, მისი კომენტირებაც კი რეალურად არ არის. Ნაციონალური მოძრაობაც და მათი მხარდამჭერები ქვეყნის გარეთ, როგორც არის დავით არახამია, მათ განცხადებებს ნამდვილად ფასი არ აქვს. Რეზოლუციაში არის ძალიან ბევრი არასწორი ინფორმაცია. Ეს პირველ რიგში აზიანებს რეპუტაციულად ამ ინსტიტუციას. Რეზოლუციაში საუბარია, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს პასუხისგებლობა, რომ იზრუნოს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობაზე. დიახ, საქართველოს ხელისუფლება ამას აკეთებს, თუმცა არ ამგონია, რომ რომელიმე ევროპარლამენტარი ან ევროპელი პოლიტიკოსი მზად იყოს, რომ მიხეილ სააკაშვილის სიმულაციაზე აიღოს პასუხისგებლობა. გასული საუკუნის 80-იანი წლები რომ იყოს, კოლექტიური კუბილიუსები იგივე წარმატებით მოითხოვდნენ რადიონოვის გაყვანას საზღვრიდან ჰუმანიტარული მიზნებით. Არ შეიძლება უსამართლობა, უკანონობა
და თანაშაური კანონდებოდეს ისეთი მაღალი ლეგიტიმაციის მქონე ორგანოდან, როგორიც არის ევროპარლამენტი. Აუცილებელი იქნება გამოკვლევა რაიმე სხვა სახის პირად ინტერესები ხომ არ აქვს, მათ შორის კორუფციული ამ ადამიანებს. Შეურაცხყოფელია საქართველოს მოქალაქეებისთვის სამარცხვინოა, მემცხვენია იმ პარლამენტებისთვის მაგივრად ესეთ არჩევანს, როცა გიყენებენ, რომ ან ღირსება დათმე, თუ გინდა ევროკავშირში, ესეთი ევროკავშირი არ უნდა უნდოდეს არავის. Დავარქვით ამ ყველაფერს გლობალური ომის პარტია, საიდანაც იმართება, სამწუხაროდ იმართება ეს ევროპარლამენტარების საკმაოდ დიდი ჯგუფი, ყოველგვარი სამართლიანობის გარეშე შანტაჟს უწყობენ მთელ ქვეყანას. Martoli gundis armat genlebi atskhadeben rom am rezolutsias rogorc tsina or rezolutsias msroloba ar mietsema da konkretuli shedegebi ar dadgeba. Padloba parlamentidan Natia Songulashvili saubrobda.